ჩვენ ვართ ლიდერთა სახლის ბავშვები. ეს არის ახალგაზრდული პროექტი, რომელსაც კავშირი აქვს იუსტიციის სახლთან. პროექტის ფარგლებში დღეს ჩვენ გვევალება ნადიკვარზე წესრიგის დამყარება და რიგების მიხედვა. თელავში სხვადასხვა ადგილებშია ბავშვები განაწილებული, გუნდები და დღეს თელავის გახსნასთან დაკავშირებით ჩვენ ვიღებთ აქციაში მონაწილეობას. მე განახლებული ნადიკვარი ძალიან მომწონს, იმიტომ რომ აქ არის არაჩვეულებრივი ატრაქციონები, რომლითაც ბავშვები ძალიან ერთობიან. ამავე დროს მეც. ბევრია გასართობები ბავშვებისთვის უფრო, უფრო კარგებიც. ფასებს გააჩნია, მოყვანით კი, მაგრამ აი ფასები როგორი ექნება? მასე იქნება, მეტად გაკეთებულია და ხარჯები მეტია და ძვირი იქნება. დღეს ნადიკვარის პარკში დაგეგმილია სხვადასხვა ტიპის ღონისძიებები ყველა ასაკის ბავშვებისთვის. აქ არის დაყენებული კარუსელები, როგორც მცირეწლოვანი ბავშვებისთვის, ასევე ექსტრემალური კარუსელები, სადაც სიამოვნებას მიიღებენ დასრულებით. აქ გვექნება საცირკო წარმოდგენა, რომელიც გამართება 2 და 4 საათზე და გარდა ამისა აქ გვეყოლება მხატვრები, რომელიც პატარებს მოუხატავენ სახეს და ამზადებენ მათ კარიკატურისთვის. მოკლედ მოგზანდით თქვენ აქ ძალიან ბევრი სასიამოვნო რამგელოდებაც. რაც შეეხება გახსნის ცერემონიას, 4 საათზე უკვე გაიხსნება მთლიანად ელავი და საზეიმო ცერემონია შედგება უშუალოდ ერეკლეს მოედანზე. ელავში ჩამოვედი დიდი სიყვარულით. ამ ღონისძიება დღეს მივიღებ მონაწილეობას ამ ღონისძიებაში და 1-200 კილო ყურძენსაც წავიღე ფაქედან. როგორ მოგწონთ განახლებული თელავი? ძალიან კარგი, ძალიან. ასე მგონია თბილისში ვარ მეთქე, ესეთია, ესეთ აივნები და რაღაც ვარ. ძველი თბილისს მაგონებს ნამდვილად. სასულა თელავინების ნატრა ბედნიერად ყოლა დღეს თელავინი. ის ნაწილი, რაც ყოველთვის უნდა რომ ძველი ნაწილი რეაბილიტირებული ყოფილიყო, შესრულებულია. ეს არის საუკეთესო კუთხე, სადაც ძალიან ბევრი ტურისტი იქნება, ძალიან ბევრი სტუმარი ჩამოვა. უფრო მეტად გაიცნობენ თელავს, ქალაქს, სტუმართმოყვარეს და ნამდვილად ველოდებით დღევანდელ დღეს, რომ გვესტუმრებიან, ჩაუმზადებიან და უმასპინძლებთ ისე, როგორც თელავლებს შეეხებათ. ოფიციალურად დასრულდა ყველა უბნის რეაბილიტაცია? დასრულებულია თითქმის ყველა უბნის რეაბილიტაცია. ესა, მაგრამ მე მჯერა რომ ყველანდელ დღე ისე გაგრძელება იქნება, ისე დაიწყება სხვა ეტაპი. ну гвалс საუკეთესო უბნები და ჯერა რომ ეს ყველაფერი დასრულდება ესე როგორც თელავლებს შეშენით. დღევანდელ დღეს არის დაგეგმილი ძალიან ბევრი ღონისძიებები სხვადასხვა ადგილებში, როგორც ნადიკვარ პარკ ნადიკვარზე, ას ცენტრში და ჩოლოყაშვილის გამზირზე ქუჩაზე. იქნება ხრიდოლი, იქნება მოძრაობის თეატრი, სხვადასხვა კიდე ღონისძიებები, ორკესტრი დაუკრავს, ხალხური სიმღერები და ასე და ასე სხვადასხვა. მერე საღამოთი იქნება კიდე კონცერტი თავის ფეირვერკით.